ჩვენი ქვეყანა არაერთი გამორჩეული და საინტერესო ღვინის წარმოების ისტორია საერთიანებს და სწორედ ერთ-ერთ ასეთ კომპანიაზე გიყვებით დღევანდელ გადაცემაში. საუბარია პონგინოზე, რომელს შესახებაც პრინციპში ჩვენმა ყურებმა არ იცის და სწორედ დღეს გავიცნობთ ამ წარმოებას და რაც მთავარია მის დამფუძნებელს გულნარა რომანაძეს, რომელიც ჩვენთან ერთად არის და კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენს გადაცემაში. იმედი მაქვს, რომ ხშირად გავერთიანდებით ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემებზე სასაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო გულნარა, ყველაზე მეტად სახელმა დამაინტერესა და რაღაცა ყურადღება მიიქცია, დარწმუნებული ვარ მომხმარებლის მხრიდანაც ხშირია ხოლმე შეკითხვები სახელთან დაკავშირებით. რას ნიშნავს პონგინო და რატომ ეს დასახელება? დიახ, მომხმარებლებიც ძალიან ხშირად გვეკითხებიან, რას ნიშნავს პონგინო. როცა ჩვენ ვიწყებდით, რომ ჩვენი ბრენდი შეგვექვნა, ძალიან ბევრს ფიქრობდით, მე და ჩემი მეუღლე და შემიშვილები ამასთან დაკავშირებით, ბევრი სახელი შევარჩიეთ და საბოლოოდ მოკლედ შევჩერდით ამ სახელზე. პონგინო სულხან საბას ლექსიკონიდან აღებული სიტყვაა და ნიშნავს სადაფის ქვას. და სადაფის ქვა არის ჩემი და ჩემი მეუღლის თილისმა, ჩვენი სიყვარულის ისტორიას მოყვება მოკლედ ესე ლაიტმოტივად. აჰა, მოკლედ შესავალში სწორად თქვა, ძალიან ბევრი საინტერესო ისტორიის მქონე ქართული მეღვინეობა და გამოდის ზუსტად ასეთია. ჩვენი სიყვარულის ღვინო. აჰა, სიყვარულის ღვინოზე ვსაუბრობთ მოკლედ დღევანდელ გადაცემაში. როდის იწყება წარმოება? რა იყო ის პირველი ნაბიჯები, რაც ამ იდეის განხორციელებისთვის გადადგით და ზოგადად რატომ დაინტერესდით მეღვინეობის? რა ისტორია აქვს ამ ყველაფერს? წარმოება 2017 წელს დაიწყეთ. ჩემი მეუღლე მშობლები წარმოშობით мама არის ხაშმიდან, იქ მქონდა ვენახები და სახლი და ვფიქრობდით, რომ რაღაც საინტერესო გვინდოდა და შეგვექმნა. ჩვენ ცხოვრობდით თბილისში, ხო? ჩვენ ცხოვრობდით თბილისში. კი, ცხოვრობდით თბილისში და 2017 წელს გადავწყვიტეთ, რადგან მქონდა უნიკალური ადგილი ხაშმი, სადაც ხაშმის საფერავი იწარმოება და მქონდა ვენახები საკმაოდ კარგი. გადავწყვიტოთ, რომ ხაშმის საფერავის წარმოება დაგვეწყო. ძალიან რთული გზა გავიარეთ, მინდა გითხრა რომ რთულეს, ჯერ კიდევ გავდივართ ამ გზას. ძალიან ბევრი წინააღმდეგობები იყო, შიში, იმიტომ რომ არც მე და არც ჩემი მეუღლე მეღვინეები, მე პროფესიით ეკონომისტი ვარ, ჩემი მეუღლე იურისტი. უბრალოდ გვიყვარდა კარგი ღვინო, მირთმევა და რაც ყველაზე მთავარია, შრომა ძალიან გვიყვარდა ორივეს. და ეს საბოლოო შედეგი, რაც ახლა ჩვენთან დევს, ეს არის ძალიან დიდი შრომის შედეგი. დარწმუნებული ვარ ამაში. რამდენი დასახელების ღვინო საერთიანებს პონგინო და წარმოებაზეც მინდა ვისაუბროთ, დაახლოებით რა მოცულობას აღწევს წლიურად? ეს დარწმუნებული ვარ კლიმატურ პირობებზე, მოსავლის მოცულობაზეა დამოკიდებული. ზოგადად ძალიან პატარა მეღვინეობა ვართ. ანუ ყველა სახეობა ჩვენ გვაქვს ხუთი სახე ღვინო და მთლიანად ყველა სახეობა გვაქვს წლის განმავლობაში 5000 ბოთლი. ძალიან პატარა წარმოება. ძალიან პატარა წარმოება გვაქვს, მაგრამ ძალიან ხარისხიანი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ თავარი ნიშა ქართულიდანვე ორიენტირებული ვიყავით, რომ ხარისხი უნდა ყოფილიყო, იმდენად დიდია ბაზარზე კონკურენცია. თუ ვერ შექმნით რაღაც განსხვავებულ და საუკეთესოს, ძალიან გაგვიჭirdებოდა, რომ ბაზარზე დავრჩენილიყავით. სად ხდება რეალიზაცია? სად შეიძლება რომ მომხმარებელმა პონგინო შეიძინოს და მათ შორის მინდა კითხოთ ექსპორტზეც, თუ გაქვთ გეგმები ან თუ გქონიათ ამის გამოცდილებაც? კი, ექსპორტზე უკვე გაგვაქვს ცოტა რაოდენობით. თბილისში რამოდენიმე მაღაზიაში, მათ შორის ღვინის ბიბლიოთეკაში, კიდევ რამოდენიმე მაღაზიაში თბილისში იყიდება. ჩვენ არ ვიცით თუა რა ამის შესახებ. რამოდენიმე წლის უკან გავერთიანდით მეღვინე ქალები და გვაქვს მეღვინე ქალები ღვინის ინდუსტრიაში და ამან ძალიან დიდი საქმე გააკეთა, მინდა გითხრა, ჩვენს პოპულარიზაციაშიც, იმიტომ რომ მარტო მე ჩემთვის მაგალითად წავსულიყავი ინგლისში და ჩემი ღვინეები გამეცნო, ეს იქნებოდა საკმაოდ რთული პროცესი. და გაერთიანება ყოველთვის ძალიან დიდი მხარდაჭერა იყო, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მხრიდანაც და ჩვენ შევძლით და ექსპორტზე გავიტანეთ ღვინო ინგლისში. ძალიან საინტერესო ბაზარზე. ძალიან საინტერესო ბაზარზე, ძალიან საინტერესო გამოფენა ჰქონდა იქ და თუ რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ამბობ, თუ კარგი ღვინო არ გექნებოდა, ვერც იქ მოხდებოდა. ვერც ყურადღებას ვერ მიიქცევდა პროდუქტი და ვერ იქნებოდა საინტერესო. გეგმავთ 17-18
ოქტომბერს მილანში გვაქვს გამოფენა და ჩვენი კონსული გვეხმარება ამაში ძალიან რომ ეს ყველაფერი წარმატებულად მოხდეს და რა ვიცი ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს ძალიან ბევრი მიმართულებით ვმუშაობთ რა ვნახ რა გამოცდილება კომპანიისთვის ექსპორტი რა საძლევს ეს თქვენ რომ თქვენ რა შეგძინეთ ბრიტანეთში ღვინის რეალიზაცია ეს რა პროცესია დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ სირთულეებთან იქნება დაკავშირებული და ამ სირთულეების გადალახვა მე კიდევ უფრო აძლიერებს წარმოებას. რა თქმა უნდა ძალიან ბევრ სირთულეებთან პირველ რიგში როგორც გითხარი პირველი სირთულე ის იყო რომ ჩვენ იქ მოხვედრილყავით საკმაოდ უდიდესი ქვეყანაა და იქ ჩვენ ერთი პატარა მარანი აი როგორც წარმოგიდგენიათ რომ იქ მოხდე მოეწონო იქაურ მომხმარებელს და მერე ექსპორტზე გახვიდე. მაგრამ რა ვიცი ძალიან რთული იყო ძალიან რთული იყო მაგრამ როგორღაც შევცელით მაგრამ ავანდრულად ძალიან ამაყიხა რომ შენ ეს შეძელი და მე ვფიქრობ რომ შრომას რომელსაც ანუ რუტინულად მუდმივად დაუღალავად აკეთებ ამას ყოველთვის აქვს შედეგი მე პირადად აი ჩემი გამოცდილებით მივხვდი ამას რომ შრომის გარეშე არაფერი არ ხდება ბატონო, როგორც ქალმეღვინეს, მინდა გითხოთ, რა არის ყველაზე საინტერესო პროცესი წარმოებაში, ღვინის წარმოებაში თქვენთვის, რა განაპირობებს და განსაზღვრავს ხოლმე წარმატებას შემდგომ უკვე. იცით რა, ეს ზოგადად ისეთი საქმიანობა დაწყებული ვაზის მოვლიდან ყველა პროცესი არის საინტერესო. თქვენ თავად ყველა პროცესში ხართ? ყველა აბსოლუტურად ყველა პროცესში. თუ ამ ყველა პროცესს ვერ გძნობ, ანუ ვერ გძნობ შენს ღვინოს, ხვდებით რა შეასაქმე, ანუ ეს ყველა პროცესი როგორ ისხლება ვაზი, მე როგორ ხდება ვასთან ურთიერთობა საბოლოოდ მე რთველი და შემდეგ როგორ ღვინოს იღებ. ანუ ეს ყველა პროცესი და რაც ყველაზე მთავარი იცით რას მივხვდი? ეს ყველა პროცესი, რასაც გადიხარ ღვინოსთან მიმართებაში, თუ არ განიჭებს სიამოვნებას, თუ ეს ამ საქმის კეთება არ მოგწონს და აკეთებ იძულებით და არასიამოვნებით, მე ვფიქრობ, შემდეგ ღვინოც ისეთი არ გამოვა. და უცებად იგრძნობა მე როგორ პროდუქტის გემოში. უცებად იგრძნობა ის პროდუქტი, უცებად იგრძნობა, ამიტომ ყველა პროცესი ჩემთვის არის ძალიან სასიამოვნო. რა უკავშირს იღებთ ხოლმე მომხმარებლისგან, როგორც ადგილობრივი მომხმარებლისგან, ასევე საექსპორტო ბაზრებისგან, რა შეფასებებია ხოლმე მათგან? ეხლა მე არა მარტო როგორც ღვინოს, ჩემთან მოკლედ როცა ჩამოდიან უცხოელი სტუმრები, მაქვს დეგუსტაცია და ლანჩი მოკლედ. აჰა, ნუ ეს სერვისებიც არის გაერთიანებული? კი, სერვისებიც არის ჩემთან. კი, რა თქმა უნდა, წინასწარ მირეკავენ, მითან ხვდებიან და მოდიან სტუმრები. და ანუ ეს ხდება ყოველდღიურ რეჟიმში, ხვდებით? და ანუ საღამოს როცა სტუმრები მეუბნებიან უკვე დღის ბოლოს როგორ ახერხებ ამას და როცა ანუ ემოციას გასცემ და იქედან გაქვს უკავშირი კიდე უფრო იმაზე ძლიერ ვიდრე შენ გასცემ ანუ აღმოვაჩინე რომ ეს არის ამ ყველაფრის ძალა რისი გაკეთებაც მაძლევს რომ ეს ყველაფერი შევძლო ეს არის უკავშირი რომ ძალიან მოსწონ ჩემი ღვინო ძალიან მოსწონ ჩემი კერძები ანუ ის გარემო, რასაც მე ვქმნი თითოეული სტუმრისთვის და იცით როგორ არის, ყველა სტუმარი გძნობს ამას, რომ მე თურმე ამაზე მიფიქრია. ანუ ეს ჩემ თითქოს ეს ყველაფერი ხდება, იცით როგორ ეს ჩაოლებრივი ამბავია, მაგრამ ეს ჩაოლებრივი ამბავი იმ სტუმრისთვის არის არაჩაოლებრივი და დასამახსოვრებელი გამოცდილება. ანუ ჩემთან ბრუნდებიან მე მესამეჯერ, მეოთხეჯერ ხდებით, ანუ არის მაგალითად საფრანგეთიდან ერთი ოჯახი, რომელიც უკვე მეოთხე წელია დაბადების დღეს აღნიშნავს თავის მეგობრებთან ერთად ჩემთან. და როცა ვეკითხები, რომ რატო აკეთებ წადით სადმე ხო შეგეცხო? ხო რატომღაც აი ესე ყოველ წელს ვიცი, რომ 18 ივნისი არის იმათი დღე. რამდენი ადამიანის მასპინძლობას ახერხებთ ერთ დროულად კონკრეტულ სივრცეში? რამდენი ადამიანის მასპინძლობის შესაძლებლობა სიძლევა და ძირითადად ვინ არიან თქვენი სტუმრები? ადგილობრივები რამდენად ხშირად სტუმრობენ და ასევე საერთაშორისო ვიზიტორები? მე არასოდეს არ მყავს ორი ჯგუფი. თუნდაც ორი ჯგუფზე ხართ ორიენტირებული? ორი ჯგუფი, ანუ დღის განმავლობაში შემიძლია მივიღო მხოლოდ ერთი ჯგუფი. თუნდაც იყოს ეს ხუთკაციანი, ან თქვათ ათკაციანი, ის ანუ იმ მხოლოდ იმ ჯგუფზე. და ეს უბრალოდ მე მგონი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია სტუმრებისთვის, რომ მხოლოდ იმათვის არის ეს სივრცე. ძირითადად სტუმრები არიან ევროპა ძალიან თითქმის ყველა ქვეყნიდან. თითოეულმა ჩემმა სტუმარმა იცის, რომ ისინი მოდიან ოჯახში.
და რადგან მოდიან უკვე ანუ ხანდახან იცით როგორ არის, ანუ როცა ვშლივ თქვათ 20 ადამიანზე სუფრას, იქ 21 თებს ჩემთვის არ ვდებ, იმიტომ რომ იქნება არ უნდა იმ ადამიანს. Და მიძახიან თქვენი თებში სადაც სანამ თქვენ არ მობძანდებით, ჩვენ არ დავჯდებით. Ანუ შესაბამისად, ყველა სტუმართან მიწევს რომ ანუ ძალიან ახლო კონტაქტი და კომუნიკაცია მქონდეს. Და მე მგონი ესეც არის ის რომ ისინი შემდეგ ძალიან ბევრჯერ ბრუნდებიან ჩემთან. Am გამოცდილებიდან გამომდინარე, მინდა კითხოთ, რა არის ეს მთავარი, რაც სტუმარმა სპინძლობის პროცესში, თითოეულმა მასპინძელმა უნდა გაითვალისწინოს, რა მოხსორდებათ თქვენი შეფასებით და თქვენი დაკვირვებით ყველაზე მეტად სტუმრებს. Გეტყვით. Და რა აბრუნებთ მეორეჯერ კიდევ თქვენთან? როცა ხედავენ, რომ შენ ხარ ნამდვილად გულწრფელი, ისინი ამას ყველა დეტალში გრძნობენ. Თუ მე ვფიქრობ, რომ აღარ ვიქნები მათთან გულწრფელი, ჩემი სტუმრებიც ალბათ ჩემთან აღარ იულიან. Ეს არის მიზეზი იმის, რის გამოც ჩემთან ძალიან ხშირად ბრუნდება სტუმრები. Წელს როგორი მოლოდინი გაქვთ რთველთან დაკავშირებით, როგორ სეზონს ელოდებით, როგორია ეს წინა სამზადისი, გასუწეს საკმაოდ რთული იყო კახეთის რეგიონისთვის, განსაკუთრებით არაერთი მეღვინეობა დაზარალდა კლიმატური პირობებიდან გამომდინარე. Წელს რა მოლოდინები გაქვთ? Წელს, რა ვიცი, ჯერჯერობით ძალიან კარგად მიდის ვაზის განვითარება, ძალიან, ну, ერთადერთი თუ სიტყვა არ მოვიდა, მაშინ ყველაფერი იქნება კარგად. გეგმებზეც მინდა ვისაუბროთ, როგორც სტუმარ მასპინძლობის მიმართულებით, ამით დავიწყოთ, რა გეგმები გაქვთ უკვე? მოთხოვნა არის იმაზე უფრო მეტი, ვიდრე მე შემიძლია ვთქვათ, მივიღო სტუმარი ერთდროულად, მე შემიძლია ვთქვათ, მაქსიმალური არის 40 ადამიანი მივიღო და 40 ადამიანთან ჩავატარო მასტერ კლასები, ვიქ ჩურჩხელის ამოვლება, რაღაც ძალიან განსხვავებული. მე თვითონ ქობულეთელი ვარ და ნახეთ როგორ მაქვს ქობულეთური და კახური გაერთიანებული და მეგობრებული. Და ეს ამას ხოთა შორის ძალიან კარგად იმუშავა, ძალიან მოწონთ სტუმრებს. ანუ მინდა სამომავლო გეგმები, რომ ეს სივრცე ცოტათი გავზარდო, სადაც თქვათ, როცა მოდის 50 ადამიანი და მეუბნება, ნუ არ შემიძლია ის მიღება და მიდის უკან. Ну, что-то რაღაც ინფრასტრუქტურის განვითარება მინდა, რაც შეეხება ხუინოსთან დაკავშირებით. Ხუინოსთან დაკავშირებით. მილანის ბაზარი კონცხა ასაცებელი. ჯერჯერობით ამაზე არ ვფიქრობ, თუმცა კი პანდემიის დროს ჩვენ 1 ჰექტარზე კიდევ დამოვამატეთ ვაზი და წელს პირველ მოსავალს გვაძლევს ის. ანუ მე უკვე მარანის აღარ მყოფნის, რომ ეს ამდენი ყურძენი დავწულო, ან ცოტა პრობლემები შემექნება, რომ ცოტათი გაზრდა და განვითარება კიდევ მჭირდება, რა თქმა უნდა. Ну, самомоло гегмеби ჩემი არის ეს. წარმატებები ქამბატონო გულმარა ყველა ამ გეგმის განხორციელებაში და მადლობა იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ. ძალიან დიდი მადლობა მიმართლებით, მადლობა თქვენი სტუმრობისთვის. ძალიან დიდი მადლობა. და იმით დავიტოვებ, კერძო დარწმუნებული ვარ, რომ არაერთხელ შევხვდებით. არაერთხელ ჩემთან ხაშში პონგინო ვაინს მარანში, აუცილებლად უნდა შევხვდეთ გელოდებით. Вот, ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. პონგინო ვაინსის დამფუძნებელი გულმარა რომანაძე იყო ჩვენთან ერთად.